მაჩაზე ის მე ვარ, გადავიდეთ ახლა მეორე მატჩზე, ევრობასკეტზე, საქართველოს იტალია. პირველი თამაშის შესახებ ვისაუბრეთ. აღმოაჩინეთ, რომ ძალიან სწორად გეგმავს როტაციებს, ანუ თამაშის ცვლილების ბაში რა ცვლილები ნაკეთოს და როდის ამას ძალიან სწორად გეგმავს ჯიკიჩი, ისიც აღნიშნეთ, რომ არ ეშინია მას ცოტა ისეთი რისკიანი გაწოლების მიღება დაგეგმვაში. პრინციპში სხვა ისეთი არაფერი არ მომხდარა პირველ თამაში ესპანეთთან, სადაც სხვა თვისებები, ასე ვთქვათ, გამოევლინა, ან ამ თვისებების არ ქონა გამოევლინა ჯიკიჩს. სამაგეროდ, ბევრი რამე განსხვავებულად მოხდა უკვე მეორე თამაში საქართველოს იტალია. თამაში ისევ დაიწყო, ისევ გულისხმობ, რომ ისე არ წაგვივიდა თავიდან თამაში, პლუს ძალიან ცუდად დაიწყეს მსაჯობა. საერთოდ ძალიან ცუდი მსაჯობა იყო შესაძლოა. მე არ მიყვარს მსაჯებზე გადაბრალება რაღაცების და არც ვაბრალებ, არც ვთვლი, რომ ეს რა კი მსაჯები ესე იყვნენ აუცილებლად აგვეგო და მე მოვიგებდით, მაგრამ მართლა ძალიან ცუდად მსაჯობდნენ. აი, მიაქციეთ ყურადღება, ახლა კალათბურთში ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ჯარი, სასტვენი არის, სადაო კი არის, აშკარა, ისინი დაუშვათ, წყალი არ გაუვა. და სასტვენი ჯარი მაიქნება თუ სხვა ატარება არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მაინც ძალიან ბევრია ხოლმე ისეთი სადაო რა და როგორც წესი, მსაჯების, ასე ვთქვათ, მიდგომები ჩანს იქ, თუ აი სადაო გადაწყვეტილებებს დაუშვათ წესი და რიგით მოკლედ თანაბრად უნდა ნაწილდებოდეს იქითაც და აქეთაც და თამაშის დაწყებიდან პირველი 5-6 სასტვენი თუ სწორად მახსოვს იყო სადაო, აი ის შეიძლება არ დაგესტვინა, ან დაგესტვინა, მაგრამ პირიქით, ყველა შემთხვევაში მიიღო იტალიელების სასარგებლო გადაწყვეტილება საჯმა. შეიძლება ვინმე თქვას, რომ ბოლოსკენ უკვე ჩვენკენაც უსტვენდა რაღაცეებსო, მაგრამ ეს სხვა შორის არის საჯების პატარა ეშმაკობა, ვიცით, კალათბურთი უთამაშია და ვეთანხმება, რომ შეიძლება საჯმა საერთოდ გაგიფუჭოს თამაში, ბოლოსკენ თუ მეტოქე გაგექცა უკვე ბოლოს 20 ქულამდე თუ დაგიჭირა და ბოლოს 5 ტუს რო არ დარჩენილი, ამ დროს უკვე საჯმა იცის ხოლმე შენკენაც რაღაცა სასტვენების დადება, რომ მე საქმელი კონდეს, არა, იქაც შემეშალა, შეიძლება აქეთაც შემეშალა და მოკლედ ჩემს მოსაზრებით ძალიან ცუდი მსაჯობა იყო. თავიდანვე დაეთმო და სხვა შვილთან ერთად უყურებდი, უთხარი რომ ეს მსაჯი არ მომწონს უკვე ძალიან ცუდი განწყობა აქვს ჩვენს მიმართ. თუმცა დავანებოთ თავი ამაზე არ მაქვს საუბარი. ეს იმიტომ ახსენე რომ ცუდად დაიწყო. ჩვენთვის ისე კარგად არ დაიწყო პროსტორეთ ესპანეთთან, როგორც ესპანეთთან თამაში, იტალიასთან დაიწყო ბევრად ცუდად, სხვა მიზეზების გამო, მათ შორის მსაჯობის. პლუს არ მიდიოდა ჩვენებსაც სროლები. პრინციპში მაინც არც იტალიელებს არ მიდიოდათ. იტალიელებმა თავიდან გაგვაცრეს, მაგრამ დიდი ჰანდიკაპი არ იყო და მივდევდით. რეალურად ამ თამაშშიც, აი მესამე, მეოთხედის შუამდე, რაღაც ესეთი საგანგაშო არ ხდებოდა, მე სიმართლე გითხრათ, უფრო მეჩვენებოდა, რომ იტალიელები თამაშობდნენ ზღვარზე, ან თავის ბოლომდე რაც შეეძლოთ იყენებდნენ. და აი ჩვენებში უფრო თითქოს ჩანდა პოტენციალი მომატების და სიმართლე გითხრათ, მეგონა რომ ამ თამაშსაც მოვიგებდით. პრინციპში, რასაც პირველ თამაშში აკეთებდა, იგივეს მისდევდა ამ სწრაფ ცვლილებებს და ძალიან ისე არ ელოდებოდა, როდის დაიღლებოდნენ და გაფუჭდებოდნენ მოთამაშეები, ცვლიდა ძალიან მკაცრად წინასწარ გაწერილი იმებით აკეთებდა ცვლილებებს, გეგმით, დროულად ყველაფერს და ამიტომაც იყო კი, გვიჭირდა იქ ცოტა ვერ ვაგდებდით რაღაცა, მაგრამ მუდმივად მივდევდით. და მესამე, მეოთხედის შუაში გავასწარით კიდეც. თან ძალიან ისეთი მომენტი იყო, აი თითქოს გარდამტეხი მომენტი უნდა მოსულიყო, მე სულ მქონდა გზობა, ჩვენ გავექცევით ახლა და თითქოს არა, დავეწიეთ, გავასწარით და უკვე ორი შეტევით რო გავასწარით, ანუ ორი შეტევით გულისხმობ სამქულაზე მეტით. იყო ზუსტად 41-37, ანუ 4 ქულით ვიყავით წინ. უცებ გავშეშდით თითქოს და არაფერი არ გამოდიოდა. იტალიელები კი აგდებენ, იტალიელები წვიდავდნენო, მაგრამ ისინი აგდებდნენ, ჩვენ ვერ ვაგდებდით. ძალიან დიდი ხანი ვიყავით ამ 51-ზე გაჩერებული. და მე რაც მოხდა, ვიცით. აი აქ გამოჩნდა რა, ის დაგეგმვასთან დაკავშირებით, როგორც წინა ვიდეოშიც ესპანეთთან ვისაუბრეთ, ესპანეთთან თამაშზე რო იყო ის ვიდეო, ვისაუბრეთ, რომ სწორად გეგმავს ეს კაცი და რაც სწორი გეგმები აქვს. ამ თამაში და ამ მომენტში დამჭა შტაბ-ეჭება, რომ თუ რაღაცა არ წავიდა, მოკლედ ფორსირება სიტუაციის მოვლენების. აი აქ ცოტა მე მგონი ჩვენს წელს უჭირს
ყოველ შემთხვევაში ამ თამაშმა ეს აჩვენა მე ზოგადად არ მინდა რომ ერთი თამაშით და თუნდაც ორით რაღაცა ჩამოყალიბებული ის გქონდეს ბოლომდე რომ დავასვათ ბეჭედი რამე მოსაზრებას ისევე როგორც პირველ თამაში არ იყო საჭირო და არც არავის არ აუყვანიათ სამდე ხო მწვრთნელის არც წველი და არც გუნდი ასე მიხოს რომ მოვიგეთ ხა არც მეორე თამაში უნდა გადაუსვათ ხაზი მაგრამ ნუ ამ თამაშმა ყოველთვის გამოჩნდა რომ აი ეს უცებ რაღაცების ცვლილება და რადიკალური ცვლილებებისთვის ცოტა ჯიჭიჭი თითქოს ათარაძე თან რაც თავარია განა იმიტომ რომ არ გამოვიდა არაფერი და წავაგეთ დიდად არც უცდია თითქოს ცვლილებები და რამდენჯერმე რო აჩვენა ეს მსხვილი რაკურსით კიდე ცოტა სახეზე სიმართლე დაბნეული მომეჩვენა რომ ანუ თითქოს არის ცოტა რა გაიგეთებინა ნუ არ ვიცი ხა საერთ ესე გამოშება სახე აქ არ ვიცი ყოველ შემთხვევაში მე ასეთი შრაბადება დამჭა ნუ ნახოთ ამას გვაჩვენებ ჯეჯებით მოვინიშნოთ რომ აი ეს პრინციპში მე რაც ამ ეტაპზე ამ წუთაზე საბეჭდილება მაქვს რომ იცის საქმე იცის რა დაგეგმავს როგორც წინასწარი მონახაზებს აკეთებს სწორად აი ჯეჯერობით ვერ ხედავ უშუალოდ რაღაცა რომ აირება აი აქ ფორსირება მოვლენებისა შეუძლია თუ არა შეიძლება ეს ნაკლი აქვს ამ ადამიანს და ნუ შეიძლება სწორედ ეს ნაკლია მიზეზი იმისა რატომაც ასე გრანდების წვრილად არ აყავდათ არასოდეს თითქმის არ აღწევს შეიძლება სამე ყოფილა მაგრამ ნუ მე არ მახსენდება რომ ჯიჭი ყოფილიყო გრანდების წვრილად მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდი ხანია ამ სფეროშია და რა კი დიდი ხანია ამ სფეროში ესე იგი იცის არ იცის საქმეო მაგალითად ვერ ვიტყვი მოკლედ აი ეს რაც შეეხებოდა იტალიასთან თამაშს მეორეს მხრივ რაც შეეხება უკვე მესამე თამაშს საბერძნეთთან ამ თამაშზე ბევრი საუბარი საერთოდ რაც ძალიან ბევრი საუბრობენ ამ თამაშზე და მე მგონი ტყუილად იმიტომ რომ ზოგადად მიიღო გადაწყვეტილება რომ დაესვენა გუნდი ანუ დაესვენა რა მთელი ძალები არ დახარჯულიყო ამ თამაშზე შეიძლება ვინმეს მოეწონა ეს გადაწყვეტილება შეიძლება ვინმე არ ეთანხმებოდა ამ გადაწყვეტილებას მაგრამ ამას არ აქვს შეიძლება წვრთნელი ის არის და მან მიიღო გადაწყვეტილება ლოგიკა ამ გადაწყვეტილებაში არის იმიტომ რომ დარჩენილი თამაშები იყო ნუ აუცილებლად მოსაგები და შესაბამისად არ გარისკა თან თვითონ იცის როგორ არიან დაღლილები არ არიან დაღლილები ვის ჭირდება დაცვენება ყოველთვის ეს ზოგადად ის არის ამაზე კრიტიკა მე მგონი სწორი არ არის საერთოდ არა მარტო ჯირის საერთოდ არავის იმიტომ ნუ მან მიიღო გადაწყვეტილება ტურნირამდეც ვთქვათ სანამ დაიწყებოდა ევრობასკეტი ვიცოდით რომ აუცილებლად მოსაგები თამაშები იყო კვიპროსთან და ბოსნიასთან ნუ რა თქმა უნდა რაც მეც მოვიკითხეთ ისე მაგრამ ამ ორი წაგება არ შეიძლება და მით უმეტეს ტურნირი ისე დაიწყო რომ ახლაც ამ გადმოსახედიდანაც ასე ჩანდა რომ ბოსნიასთან წაგება არ შეიძლება არც კვიპროსთან მაგრამ ნუ კვიპროსთან არც უნდა წაგვეგო არანაირად და ნუ კვიპროსთან თუ აგებთ მაშინ არაფერი არ მინდა განაიმედო რომ შეურაცხყოფას ვაყენებ ნუ რეალურად კვიპროსი ყველა დანარჩენ გუნდებზე სუსტი არა მარტო ჩვენ ჯგუფში არამედ ზოგადად სხვა იმებსაც თუ გადავხედავთ ჯგუფებს აი აუთსაიდერებშიც ყველაზე სუსტი კვიპროსია თუმცა ამავე დროს გეტყვით იმასაც რომ ჯგუფი ძალკე აღებული ჯგუფი რო აიღო სიძლიერე მოდი რო არ კიდევ მინდა თვალსაჩინოების გავხსნი ასე ვთქვათ და შევხედოთ ჯგუფებს ჩვენი ჯგუფი არის ყველაზე სერიოზული ჯგუფი ყველაზე რთული ჯგუფი არც ერთი სხვა ჯგუფი ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ასეთი ძლიერი არ არის თუნდაც ის რომ სამი აშკარა გრანდია ჩვენ ჯგუფში არსად ასეთები არ არიან მეცაც გეტყვით ბოსნია საერთოდ მე ვფიქრობ რომ არის აი სხვა ნორმალიმე ჯგუფში რო ყოფილიყო ბოსნია ვფიქრობ რომ თავისუფლად იბრძოლებდა მეორე ადგილისთვის ჯგუფში და არა ახლა ჩვენ სავით მესამე მეოთხე ადგილებზე რო აქ ბოლო ტურის წინ ასე ვთქვათ საქმე ასე რომ ამ ხრივაც ცოტა არ იყოს და ჯიკიც არ გაუმართლა თუმცა ჩემი ვიდეოების შინაარსი ის არის რომ როგორც პირველ თამაშზე არ უნდა ცაში არ უნდა აგვეყვანა ნაკრები და ჯიკიჩი არც მეორე თამაშზე არ უნდა გადაუსვათ ხაზი და ზოგადად ნუ კალათბურთია ეს ხალხო შეხედეთ რა ხდება საფრანგეთმა ისრაელთან წააგო იქ ყველა აგებს თითქმის წაუგებელი არის სერბეთი გერმანია და მორჩა ყველა ჯგუფში დანარჩენები საქვს ერთი წაგება მაინც და კალათბურთია ეს ხა როგორ გინდათ ყველა მოვიგოთ ბოლო ესპანეთს მოვიგეთ იტალიასთან წავაგეთ და არაფერი ამაში არც საგანგაშოა არც ვაივიში საზახებელი რაც შეეხება ბერძნებთან მარცხს ნუ აქ კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ეს ნუ გადაწყვიტა არა მარცხი არ გადაწყვიტა თუნდაც გადაწყვიტა რომ დაესვენა მთელი ძალები არ
შეემსხვრია საბერძნეთისთვის და აბსოლუტურად ლოგიკა არის. გავაკეთებდით ამას ჩვენ რო ყოფილიყავით წელი თუ არ გავაკეთებდით ეს საკეთებაა, მაგრამ ლოგიკა ამაში ნამდვილად არის და ამ განაცხადების მიღების უფლება ჯიკის რა თქმა უნდა ქონდა. თუმცა ისე იყო, ასე იყო, არ აქვს მნიშვნელობა, ფაქტი სახეზია ვართ კიდევ ერთხელ გამოვიდეთ ურთულეს ჯგუფში ესპანეთთან მოგებამ ძალიან დიდი ნაბიჯი გადაგგვევინა წინ, მაგრამ გადაწყვეტილი არაფერი არის და ასეც იქნებოდა ალბათ. ბოსნია ძალიან სერიოზული ნაკრებია და ურთულესი თამაში გველის წინ ჩემი აზრით ბოსნია ცუდი კიდე იმითია რომ ცოტა სტილისტურად ისეთ თამაშს თამაშობს რომ მოკლედ სხვა ნაკრები თუნდაც იგივე ძალის ან ცოტა ძლიერიც მერჩივნა რომ არ მოგატყუხდით რომ ბოსნიის თამაში აგებულია ნურკიჩზე. ნურკიჩ თუ წავიდა თამაში ძალიან ძნელია. მისი გაჩერება და თან რეალურად ჩვენი რესურსით მე მგონი გაგვიჭირდება. გოგა ძალიან კარგი კალათბურთელია, მაგრამ მე ვფიქრობ რომ გოგას აი ესეთ ძალის მიერ და მას ფიზიკურად გაბარიტებით ძლავრ ცენტრებთან რომელიც აი ესეთ თავის არ ერიდებიან ასე ვთქვათ ძიძგილაობას და ცოტა ჭიდაობას სამწამიანში გოგას ცოტა უჭირს და ვფიქრობ ამ ხრივ აი აქ გამოჩნდება სხვა ჩიკიჩის კიდევ ასე ვთქვათ რამდენად კარგად შეუძლია დაგეგმა წინასწარ სქემის მოფიქრება, იმიტომ რომ აქ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ვინ დაეხმარება გოგას. გოგას აუცილებლად დაეხმაროს ვინმე. ერთ-ერთზე ჯიკიშთან მისი დატოვება მუდმივად ჩემი აზრით დამუკველი იქნება. ნახოთ, ყოველ შემთხვევაში როგორც გულხელდაკრეფილი ჯდომა და ყველაფერი კარგად არის და გარანტირებული გვაქვს ამის თქმა არ არის სწორი, ხაზგასმით ვიტყვი რომ პესიმიზმის საფუძველი საერთოდ არ გვაქვს პირიქით. ამ ურთულეს ჯგუფში ბოლომდე მივედით ისე რომ ჩვენ ხელშია ყველაფერი, ამ სხვაზე დამოკიდებული არ ვართ, ის კი არა მართლა რო წავაგოთ შეიძლება მაინც გავიდეთ და წაგებას არ ხომ დაგეგმავთ. თუ მოვიგეთ ხო არავისზე დამოკიდებული აღარ ვიქნებით და ეს არის ძალიან კარგი. სხვადასხვა მე არ მახსენდება ევრობასკეტები, სადაც ჯგუფში ბოლო თამაშის წინ მხოლოდ ჩვენ თავზე ყოფილიყავით დამოკიდებული. ყოველთვის კი ჩვენ უნდა მოგვეგოთ, ოღონდ თან ვიღაცისთვის უნდა მოეგო ან რაღაცა ამდაგვარი. ახლა გვაქვს ბედნიერება ვთქვათ ის რომ ჩვენ თავზე ვარ დამოკიდებული. მოვიგებთ, გავალთ ყველა ვარიანტში სხვაგან რაც არ უნდა მოხდეს. წავაგებთ, ნახოთ, მაშინ უნდა ვიყოთ წვევის იმედზეც. დღეისათვის ეს იყო დაველოდოთ ბოსნიასთან თამაშს, წარმატებას უსურვებთ ჩვენ ნაკრებს და იმედი დავიტოვოთ ბოლომდე.